ყველაზე კრინჯი სიმღერა რო წაგვიმღერო რომელია? Bubble gum-ი რო არის. ოთახშია bubble gum, არა მე შენთან მინდა და ეგრე არა. ის რა ქვია, დაბლა ჩავდივართ კლუბში, დაბლა ვართ, სიბნელეში ვართ, მაღლა აგიყვან ეგ. მაგის იცი შენ რომ ცეკვავ ჩემს წინ, გიყურებ მე შენ თვალებში, დავტრიალებ შენს გარშემო. ესეც მაგის სიმღერაა. ეგ ეს კაი მეგობარი. კრინჯი სიმღერა რო წაგვიმღერო. ორ გეტყვით. მიდი. ერთი არის ტენგი და მეორე სიგმა ბოი. მიდი აბა წაიმღერე. სიგმას წავიკეთე, სიგმა ბოი. ბოი, სიგმა ბოი. მერე აღარ გავაკეთებ. Каждая девчонки хочет танцевать с тобой. ეგ ხო? სხვათა შორის რუსების 99.19% კრინჯი სიმღერებია. წამღერები თუ არა, მაგრამ გეტყვი რომ AI-ს შექმნილია ზამთარ შეუყვარდა მარტი და ძალიან კრინჯობაა. იმიტომ რომ სული არ იგრძნობა ადამიანის, სული. შენი აზრით? სიყვარული ერთხელ მოდის, ასე ამბობენ. აბა წაიმღერე. სიყვარული ერთხელ მოდის, ასე ამბობენ. უიმე. ძალიან კრინჯობაა ეგეც. თქვენი აზრით რომელია ყველაზე კრინჯი სიმღერა დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი ჩემი აზრით ყველაზე კრინჯი სიმღერა არის Show must go on.